პოეტი იმის განსხვავდება ადამიანისგან, რომელიც ლექსებს წერს, რომ ის უატარებს ლექსს. ნებისმიერი ლექსი, აი გოთული ვენი ამბობდა ამას, არის დაწერამდე დაწერილი. და პოეტი არის ის, ვინც ატარებს. ანუ თუ შენ მიხვდები, რომ თუ არ დაწერე მოკვდები, აი მაშინ შეგიძლია გააგრძელო წერა. თუ შენ გრძნობ, რომ არ კვდები, შეგიძლია ფიდათ იყო და გადადო წეს. ლიტერატურული პრემია ამიდანი, რომელიც მესამედ ტარდება. ამ პრემიას აქვს თავის ტრადიცია, თავის შეიძლება ითქვას ისტორიაც უკვე.